თუ მამკლავ, ისევ შენ მამკლავ ქალავ, თავდახრით მცინარო. დღეს ჩემი სპირის მკოცნელო ხვალ, სხვისთვის ძუძუს მჩინარო. წეულიყოს ღვთისაგან ის დღე, როდესაც ვნახეო, შენი ფოფინა თვალები და მოელვარე სახეო, შენში ავნახე ქვეყნისა სიკეთე, რაც კი არია, შემოკნატრიდან ზეცანი დათავს გიკრავდა ბარია, რადგინდა ეშმაკის კერძო მასვა სასმელი მწარია. არ დაინდობა დიაცი, მიწყი ორ პირი ფლიტია, როგორც სავალად ბეწვისა სხვას გადებული ხიდია.